დიდი მადლობა მოწვევისთვის. დღეს აქ მიმყოფები Prime Time-ის მოწვევით. ძალიან კაი იქნებოდა თუ გუშინ საზოგადოებრივ მაუწყებელზე შესაძლებლობა მექნებოდა მისულიყავი და პირადად გამეცა კითხვებზე პასუხი ქალბატონი ეგა კვესიტაძის მიერ დასმულ კითხვებს გულისხმობ. მაგრამ რატომღაც მოკლებული აღმოჩნდი შესაძლებლობას, რომ პირადად მეპასუხა და პირადად გამეცა კითხვებზე პასუხი. სამაგიეროდ მრავალი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი საკმაოდ ცნობადი სახეები იქნება ეს ლაშა ბაქრაძე თქვათ, რომელმაც გუშინ თავი გამოიდო იმის მტკიცებით, რომ თურმე ლორთქიფანიძის კანდიდატურის განხილვაც კი შეუძლებელია გამომდინარე მისი პოზიციებიდან. თავის დროზე ქალბატონ ნინო დანელიას, შორინა შავერდაშვილის, ნინო ზურიაშვილის, არ ვიცი, უამრავი გვარის და სახელის ჩამოთვლა შემიძლია, ვინ ჩემს მაგივრად არის მოპასუხე, საზოგადოებრივი ტელეარხი იქნება ეს თუ სხვადასხვა ტელეარხი. კიდევ ერთხელ გამოვთქვა მზადყოფნას, რომ საზოგადოებრივი ტელემაუწყებლის ეკრანიდან მომეცეს შესაძლებლობა პირადად გავცე იმ კითხვებს პასუხი, რომელიც მე მეხება და ჩემს მაგივრად ამ კითხვებზე პასუხს არავინ არ უნდა იძლეოდეს და იმედია ამას გაითვალისწინებს ის ჟურნალისტი, რომელიც ჟურნალისტური ეთიკიდან გამომდინარე მოვალეა, რა თქმა უნდა, დაიცვას ასე ვთქვათ ეს პირობა. მაშინ, როდესაც ქვეყანაში 1.650.000 ადამიანი არის სიღატაკის ზღვარს ქვემოთ, ადამიანები, რომლებიც დღეს შეჭრილნი არიან სხვადასხვა მიტოვებულ დაწესებულებებში და ითხოვენ სოციალურ თავშესაფარს, მაშინ, როდესაც 27.000 პატიმარი დღესაც უმძიმეს მდგომარეობაში იმყოფება საჯელასრულებით დაწესებულებებში, მე ვფიქრობ, რომ აქცენტების გადატანა რიგითობის გათვალისწინებით, რა თქმა უნდა, სწორედ ამ ადამიანების სოციალური ყოფის გაუმჯობესებას უნდა ეძღვნებოდეს პირველ რიგში. მაგრამ რაღაიკი გამოიწვია განსაკუთრებული საზოგადოებრივი ინტერესი, მაგრამ სამწუხაროდ ჩემი მონაწილეობის გარეშე საზოგადოებრივ ტელეარხზე. ამიტომ მე უფლებამოსილი ვარ, მადლობა რა თქმა უნდა გადაგიხადოთ და ამავე დროს უფლებამოსილი ვარ გითხრათ, რომ მე Prime Time-ის სტუდიიდან ვაცხადებ თანხმობას ნებისმიერ დისკუსიაში მივიღო მონაწილეობა. თქვენ ხართ წარმოდგენილი ხლა ელექტრონული მედია საშუალებები და თქვენ შორის არ მოიძებნება რომელიმე ჟურნალისტი, რომელიც მე მეტყვის, რომ როდისმე ჩემი საპარლამენტო უფლებამოსილების ვადის განხორციელების დროს თავი ამერიდებინა პირდაპირი ეთერებისთვის, თავი ამერიდებინა რაიმე დისკუსიებისთვის. მაგრამ რა თქმა უნდა არ მოვითმენ ცილისწამებას, რა თქმა უნდა არ მოვითმენ ჩემს მიერ გამოთქმული ფრაზების დამახინჯებას და სათავისოდ გამოყენებას. მე ვფიქრობ, რომ მას შემდეგ, რაც 4 წლის განმავლობაში საშუალება მქონდა, რომ საქართველოს საპარლამენტო ოპოზიციას წარმოვადგენდე ადამიანის უფლებათა და დაცვის კომიტეტში, როგორც ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით, ისე სამოქალაქო ინტეგრაციის კუთხით, არაერთი მნიშვნელოვანი კონფერენციის და შეხვედრის მონაწილე გახლავართ და არაერთხელ ყოფილა დაფიქსირებული ფაქტი ჩემი მხრიდან კონკრეტული უმცირესობების წარმომადგენელთა უფლებების დაცვისა, მათ შორის რელიგიური იქნებოდა ეს თუ ეთნიკური იქნებოდა თუ ლინგვისტური იქნებოდა თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხოლო რაც შეეხება ეს აღვირახსნილი კამპანია ჩემ წინააღმდეგ, რომელიც სექსუალური უმცირესობების მიმართ ჩემს დამოკიდებულებას გულისხმობს, დღეს მე შესაძლებლობა მქონდა Prime Time-ის ეთერში ზუსტად მესაუბრა იმაზე, თუ რა მომავალი შესაძლო მიზნების აღკვეთას ემსახურება ჩემი ამგვარი დამოკიდებულება და პირდაპირადაც ვაცხადებ, რომ თუ კი ჩემი ასე ვთქვათ შესაძლო კარიერა, მოდით ასე ვთქვათ, სახალხო დამცველის პოსტზე შეეწირება ამ იდეებს, მე მზად ვიქნები, რა თქმა უნდა, რომ დავთმო ეს პოზიცია. თუ კი საზოგადოება, რა თქმა უნდა, ამის მომხრე იქნება, მაგრამ დარწმუნებული ვარ, იმ ფონზე, რასაც სახალხო მხარდაჭერა ჰქვია, მე არ მომეცემა შესაძლებლობა ნაბიჯი უკან გადადგა, არამედ პირიქით ბოლომდე დავიცვა ჩემი პოზიციები. პოზიციები, რომელიც ვფიქრობ, რომ საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილის პოზიციის თანხმედრი იქნება.